ისო? აი მოვედით. სიონი ხევსუ. იოსებიძეების დუქანში. აი ზე დაქვია. მოდი აბა დამბალხაჭო თუ აქვთ ბატონო. მე არ გამისინჯავს. ვიკითხ, არც მე არ გამისინჯავს. გაგონილი მაქვს რომ რაღაცნაირი უცნაური საჭმელიაო და ვნახოთ. ნა, ვნახოთ. მეგობრებო, სოფელ სასადილოში ვართ, ქვია იოსებიძეების დუქანი, შემოდიხართ ხო არა სასადილოში? ეგრევე ეხლა რატომ მოვედი აქ რა? ხო ქალაქებს ვიღებთ, მაინც ბატონო დავით. ეს გაიკეთო. ხმა, ხო და? გამარჯობა. უთხარი და დამბალხაჭო გვაქვს. და კიდე სხვადასხვა რაღაცები და სხვა რაღაცები ყველას გიჭამენ. დამბალხაჭო დარწმუნებული რომ ბევრს არ გიჭამენ და მოკლედ შევიდეთ. არა, ხო არც მე არ მიჭამია, რა ვიცი რა. ვანო იძახის რომ მაინცა და მაინცო მოყვარულზეაო ეგაო რა. ხო და აი ესეთი რაღაცა არის შიგნით. კაი გარემო არის ხისა და გამარჯობათ. აი დათვის ტყავი კიდე. ნატურალური დათვის ტყავი და მოდი ბატონო დავით ამ ნატურალური დათვის ტყავზე მენიუში ვნახოთ რა არის. 40 ლარის რაღაცა შევუკვეთოთ. და ვნახოთ თან ნახე იქ ბატონო ვანო. ცედია რა. ჰა? კარგი გარემო არის. აჰა, მენიუ.